ა ერთი წუთით. აქ არ გახსენჯე ჩვენ ეს ძაბა როგორ შენარებია რა. კი ბატონო. ჩავთვალოთ. ერთი წუთი ბატონო. ჯერ ჩართე იქ. ის თითით ჩართვა გააგდათ. ის 220 ვოლტი იყო იგი იქა და 220 გამოდის. ჩავთვალოთ. კი ბატონო. დაიჭირეთ არას ერთი წელი. აი აქედან გავსინჯეთ ხო? ზაბო არის თამაშობ 400 ნუ თო მოაცილეთ მაშინ მაგველი ცოტა. მაგას გავლენა აველების ცოტა და ცოტა შესაძლოა. აი ნატურასთან გაზომეთ. უფრო ადვილია. გასაზომათას და მოდი. ნატურაზე ჯობია ვერც მოცილი ხარ. მოწერე მას. რავი. ავდები. 200 სიცხეა ბიჭო. ჩქარა ცოტა თორე. მოდი. გაიხლა რაღაცა ბიჭო 12 ძალიან. რამდენია? რამდენი ჰა რამდენი სულ არა, ველი. არა, ველია, ველი მაინც. ველი. თუ ყოველ შემთხვევაში 400 იყოს დახეცხა. არა, 400 არ არის, 200 მეტი არის. 220-ია, 210. ისა სიჩირე რა აქვს ამ მას? ნებისმიერ რაოდენობას. აი ეს, აი, სიჩირე ზომია. რა ვქნათ? არ ვიცი, ჩვენ ვიცი აი სნუბარებში ნახეთ იმას დაურეკეთ სულ. ეს მარტო ენერგეტიკაა. ეს არის ერთ-ერთი ამ სანარეგალის მეშვეობით რომელიც იფეთქება როგორც მტევნავი თეფში. ამ პრინციპს. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. არანაირი მნიშვნელობა. ჯერ სად არის ეხლა მთავარი ამის მერე იქნება. ეხლა კიდე დენის წყარო. ანგარში გადის დენი. ამაში 22 ამპერი. ის დამიწების დამიწების ის არის ნატურების ნოლია. არა. ახლა შეერთებული არ მახსოვს. აი ახლა შეერთებული რა. იმუშავებს მე ნუ მოხდა. ნათურებისგან თუ შეიძლება? ნათურები გვაჩვენეთ რა კადრში. სიჩირე მეორე ხარისხოვანია, ენერგია. ეხლა ბაქტერია უბრალოდ. რამდენია სიჩირე? 54. დამიწება. აა, ეგ ეხლა 59 არა, ეგ რო არის ცოტა ნატურა არ აიმჩნევა. ესე იგი ნატურა მაქვს მიერთებული ეგ არის. 59. 59 და რაღაცა. მაგრამ ანუ თავის სქემაში ჭირდება მაგას რომ აი და ნატურა დაუშვათ ონკაზე დამიწება და ონკაზე იქიდან არ მიგებს იმის. ბატონო, ახლა ჩართული, ეგ მოდი პოტენციალური გავსარგეთ, მიწასა და იმას შორის როცა ეს არის ჩართული ახლა. ხელდება ტრანზისტორები. შენ ტრანზისტორები. ეგ უკვე ტექნიკური მხარეა. ტრანზისტორები რა. ტრანზისტორი, იმიტომ რომ ის ჩვენ უნდა ის აქ არის. უნდა გამოვიწეროთ სადღაციდან და რეის ასტავიპასი. არა, ამის გაციების სიხშირე ნორმალურია, ხო? ეხლა რა უნდა გავზომოთ? ტექნიკური საკითხი. ჩართული იქნება ბატონო. დაუყენებ და ახლა ნახეთ პოტენციალი არ იყო. აი გადის და ხო? კი ბატონო. აი გახსოვ პოტენციალი რამდენად შეიცვალა რა. აი ბატონო. ა იმას ხო, დამაშორი? ხო, აი ჩართულზე რა მაინტერესებს რა. ეს თქო უნდა ეჭირო მე უნდა დავიწყო. კი ბატონო. ცოტა შეერთება რა. ჩაერთო. ეს უკვე არა უკვე. ფაქტიურად არ შეცვლილა. არ შეცვლილა. არ შეცვლილა. გამორთი ახლა. ეხლა ერთი. ახსენეთ რა. კიდე ამოყარებთ. არა, გადაიღო ეს ხო. არის კოჭა და დიოდების ხიდია. აა. გამართვეჯა შეულებრივია მაგარი პრობლემა. მაგი არაფერთან კავშირში არ აქვს მაინც. მინდა ამოვიღებ ვაფშე. ჩვენ არა ეხლა რა ხდება? ამასაც აი ეს დავიწყეთ კაცო, მაგი არ არის პრობლემა. ეხლა ჩვენ ვიფიქრეთ ერთი რამ, მიღებული რადგან ამდენი ენერგია გვაქვს, მოდი ჩავთოთ დამტენი. ჩვენ მიღებულ ენერგიაზე და დავიწყოთ აკუმულატორის დატენვა. ეს ხო უკვე მის მუშაობის ხანგრძლივობას გაახანგრძლივებს რა. დატენის აკუმულატორს და იქნება ეს ხო შეგრული წრეები. ო, წრეც ვკრავთ რა. მოკლედ აი თემაზე. მოცამდელად ახლა თამაშობ და მაგრამ. სიხშირეს ვამბე მოვაშოროთ? რა ვიცი, იყოს რად გინდა. არის რა. პლუსი, ანუ მინუსი. არა, ვიცი. მოაბიზი. შენ? ყობულია? დავიწყეთ. ეხლა ბატონო თენგიზ, გავზომოთ. ისევ თავიდან რა მიგვაქვს, რას გვაძლევს და რა მიაქვს დამტენს. და დამტენს რა მიაქვს. იგივე რაც იყო რა. იგივეა რაც არის. 3. ამას მე აქვს. 3.10 ამპერი მიაქვს დამტენს. და აქ არის რამდენი? იგივე რაც იყო რა, ეს იგივე რაც იყო. ეხლა მოვიდა ერთი აზრი მოგვივიდა თავში. ეს თუ ამას ტენის, აკუმულატორი მოვაცილოთ რა. ამოიღეთ ახლა გადავდები და ყველა სულ გადავდები. აი, სად გიახსენე? გამოწია ის პრეაბრაზოვაწელი. არა, ფერი აღარ უნდა. ეს დანადგარი. თავის მიღებულ ენერგიაზე მუშაობს. აი, ეს არის პერტოპი მოგვი. ხო, ეხლა ცოტა ხანი გეჭიროთ. ეს არის პერტოპი მოგვი, როცა თავის თავს ამუშავებს და უკვე არა. გამორთი. ერთი წუთი რა. გაციებენ და ისე. ხურდება ეს გამოსასწრელი. ეს უბრალოდ ცადეთ, კი. ეხლა ჩვენ რო ეს დავძრათ ადგილიდან. ან ქსელიდან უნდა ავიღოთ ცოტა ხანი ენერგია, ან ისევ აკუმულატორი. ისევ ამუშავდება თუ გვინდა ვცადოთ რა. რა გაიწორო? ეს არის არა, ესე იგი თავისი ცვალებადი არ არის სტაბილური. არ არის. იმიტომ რომ გასწორება ჭირდებოდა. იმიტომ რომ მანდ არის უკვე არის კი, კი. აბა ვნახოთ. შენ და ამაზე ტრანსფორმატორი. აბა ბატონო, მივიღეთ? დიახ, ლამპოჩკებით სამოწიეთ აბა. აი ეხლა შეგვიძლია ხო. ესეც ისევ მოვაცილოთ და ნათურები წამოწიეთ ხო. აბა ბატონო, ყველაფერი ხარ. გამოიწია. არ საიდან არაფერი არ. არ გაცხელდეს ერთი გამორთვა და ეხლა კრანის მაგურად იმაზე გადა. ახლა დამიწებაზე გადავიდეთ. შეიძლება. გამორთი. ეს ბატონო ტარიას, როგორც იყო ეს. როგორც იყო ისე და ისე უბრალოდ ამი იმას და უბრალოდ ამას გადააღებთ. აა, ეგ ხო, არ გინდათ რა ეს ზედმეტი. არა. მიაბი, გიამბი. მაგი ხო იყო წეღან სადღაცა რა ამ შემთხვევაში. არა. მარტო ის კონტური გაუძლებს 5 კილოვატს. არ მოქცევს 5 კილოვატს, არ ვერ გამოხაჩავ იქინა თუ გამოხაჩავ გაუძლებს, რატო არ გაუძლებს? მოდი რამდენიმე ნათურა მოუშვათ ზე ო, აი მაგას ნელ-ნელა ხო, იმიტომ ვიძახი რომ მე ეხლა ვაპირებდი ერთ რამეს. თვითონ დანადგარი ძალიან ძალიან პატარა. აი ამას რამდენი ეყოფა თორე მაგ ნელ-ნელა გაუზარდოთ. მაშინ მოუშვი. ეხლა ცხელი იქნება ჯერ ხელი არ დაიწო. ცხელია ჯერ ამიტომ კილოვატი რა იცი ჯერ აკუმულატორი აკუმულატორი არ გვინდა? აი მაგ იქნება რა პლუსია ეგ. ხო, თითოეულია. შეხება და ხელი უბრალო კანონია მაგას არ ჩავხა? მაინც თავი ჩართები. ისრა არის. ისრა არის. აბა ვნახოთ. აი ბჟუტავს. არა, ნუ ახლა ვერ წამოიღდა ეს ისტორია ხო? ერთიდან ვერ წამოიღდა. ესე იგი ამითი დავამტკიცეთ ერთი რამე, ჩვენ მისიდან დღეს არ ვიღებთ რა. აი ბატონი, ეს რა თენგიზი ახლა გულია. კილო მოუწია ამპერია. არ დააგდო ნაბა. ნელ-ნელა ეხლა მომა არა, არა, რა შეიძლება ეს ზაბესუნდა. არა უნდა მოემატო 5 ამპერი, 5 ამპერი. 5 ამპერი. 5 ამპერი რაც არის ერთი იქნება. მომატო დაждდება უფრო. არ დაждდება. არა. არ უნდა დაждდება, დაждდება. ხო რა დაждდება. იმიტომ რომ სინჯალი არ ყოფილი იქნება. აბა ვერ არა ყოფილი. ეს მიწა ყოფნის დაუშვათ ეხლა. აი ახლა სხვა ჩავატო. იგივე უნდა იყოს რა თქმა უნდა იგივეა, იგივე მემკვიდრეობითაა შეერთებული. იქიდან მოდი ცოტა იყოფა. იგივე იმაზე გავიდა სიმძლავრეზე ხო? ო ერთი ძალა მოაქვს. გადანაწილებული ხო არ ვაფარებ. აბა მოუმატე. მოუმატე და მოიწოდა. დავა ერთად მერე მოიმატე. იქით არა, იქით მოიმატე. სხვა ჩართვა. პარალელურად არის ჩართული ეგ რაღაცა. აი, უკვე დაიწყე. ასე ვაიწყე, აბა ნახე. არა, არა, აქ ჯამურს უჩვენებთ, ამიტომ მაინც ამპერი სამისა ლამპოჩკა. 8 ამპერია რა, 8 ამპერია. ესე იგი, რასაც შეძლებს აი ნახეთ. გაბლილი გასეჯო? არა, გაბა გასეჯო. გაბლილი ჯობი არ გვენია. არა, წინა გასეჯო. მოდი. მეცო. მოდი. ვერ გაათვის იგივე საზღვარში თამაშობს, ვერ გაიგებ, თამაშობს. ველია, ველი. ვერ რაღაც კონდენსატორია და ვერ სინჯავს. ჯერ ერთი იქ იმხელა ისკრა მაინც ფონი შემოიტანს. აი ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ეს დაუჭიროს რა, მოხსენი და თავიდან დაუჭიროს. მოსავალ კონტურს კაი მიწა უკეთდება და ის მივხვდი, კი პოტენციალი დანადგარისას ის ყოფნის აი ეს სამორგოთ, აი ეგ ცოტა ახლო მოიწა. სტოლიკის არ გავიგე. ცოტა დამთავრე და ახლა მოუჭირე მაგა რა. ისა დავწქვენი რა. აგერ არ დამძე. არა, ეს ჰაერში კიდია პრინციპში. ეს უკვე ჰაერში, მაშინ ეს უნდა გაუსვა იმაზე. მაგრამ რატო ეს აიღებს აქედან? ეს ხო არ არის იმხელაზე და მოშინი და 1 ამპერი მიაქვს, შეიძლება აიღო. აი გავშინჯოთ ეგეც იყოს რა. იყოს, ეგ არ შეუშლის კაცს. ამის გადაღება, ესა დაფიქსირება და პრიორიტეტი აქვს. აა, მასაც მე დავიჭერ მაშინ რა. აჰა, ჩავრთოთ? თუ ჯერ არა. ცოტა ქვევით ჩამოწევთ შეიძლება, აი, კარგი. ჩათითე. ისკრა არის. აა, ის ვერ აგაგ დაჭერილი. მოუჭირე გია. რა გინდა 200. აი. აი. აი როგორ კასკასებს. აა 200 ვატი ის ბოჭას. იმას კარგი, ახლა იქა. აა ორივე მასა გვაქვს. მაშინ მე უნდა დავდო ისა. არა. ხო, ხო, ეს მასაა, ეგეც მასაა. მაშინ ეს დამტენი აქედან არაფერს არ ღებულობს. არა, ეხლა ვნახეთ აი ახლა ღებულობს. კლეიმ ახსენით. და ზვიად კლეიმ აკურატნად ახსენით. თუ დატოვა, ესე იგი მორჩა. მუშაობს, დამტენი მუშაობს. იმენა აი ეს გაგაძლია რა. ეს მარტო მასა ხო არა. აკუმულატორი. ეს იგივე. იქ შიგ ხო რაღაცა საკითხი. აა შიგი აკეთებს, რა. ხო და აი იმისა და ხო. 220 თქვი აბიგნიკო და კადრის დროს გადა. იმიტომ რომ მინუსში კონტური. და ეს არის წითელი. ეს არის პლუსი, პრავილი. ეს მინუსი აქ დავსვათ. მოხსენე და დატექოთ რა. ეხლა ამან აი ახლა ჩავთო, დაჭირ. ზვია დაჭირ. მოხსენი აბა. დაიცე. აა დაიცე ჯერ დაიცე. ეგეც დადე იქ დაბლა ზვია. და მოაცილეთ აკუმულატორს. დადე დაბლა. აგი ნათურები ანთია. ჩაი. არა, ეს წლევმები მაგრამ ეს ხო არ მოიცა? ეს არის გამოხსნილი. აჰა, ჩართული. აა. ეხლა გავზომოთ ესე. ნოლის მოცილებულია. აი აგათო. ამორჩება.